ახალგაზრდა ადვოკატების გაერთიანება თბილისის მიკროავტობუსსა და სარეკლამო კომპანიას შორის ხელშეკრულებას არაკონსტიტუციურად მიიჩნევს. გაერთიანებაში ამბობენ, რომ მიკროავტობუსებში რადიო-არხების მაუწყებლობის აკრძალვა საქართველოს კანონმდებლობის კონკრეტულ მუხლებს არღვევს. ახალგაზრდა ადვოკატთა ჯგუფი მერიას დღის მეორე ნახევარში ოფიციალური განცხადებით მიმართავს. ადვოკატების მტკიცებით, სატრანსპორტო გაერთიანებას უფლება არ ჰქონდა იურიდიულ პირთან სარეკლამო მომსახურების ისეთი ხელშეკრულება დაედო, რომელიც მოქალაქეებს ინფორმაციის მიღებას შეუზღუდავდა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ხელშეკრულება, რომელიც შეპეს თბილისის მიკროავტობუსმა კერძო კომპანიასთან გააფორმა, არღვევს გამოხატვის თავისუფლებას, ინფორმაციის თავისუფლებას და ანტიკონსტიტუციურია. ის ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 24 მუხლს, ეწინააღმდეგება ევროკონვენციის 19 მუხლს.